15 ტერენს კონგოლო, 17 ირაკლი ბიძინაშვილი. დაიწყეს შეხვედრა იბერიას ფეხბურთელები ბურთი და ჯერჯერობით ვერ ახერხებენ. საფათო იერიში გრძელდება, შეიძლებოდა, თუმცა ჯერ კიდევ არის იმის შანსი, რომ ქუთაისელებმა დაარტყან კარის მიმართულებით. აი ეხლა შანსი, დარტყმა, მეკარე თამაშობს კარგად დამატებაზე და გადარჩა ამ ეპიზოდში დარტყმა. ზოხოური, თუმცა ეროვნული ლიგის გვერდზე ზოური არის მითითებული. გამორბენი, ჯინჯოლავა, დარტყმა, ძლიერ დარტყმაზე გააკეთა. არ არის, თუ არ არის თამაშგარე, ყოჩახლია იჩი ამ თამაშობს გადმოვარდნილ ბურთზე კვლავ იბერიელები. დიდი ხანია ესენი უკვე უტევენ, ვერ ახერხებს ტორპედო ბურთის დაუფლებას. ჩაწოდება ზაგანიას მისამართით ყუდუშაურის მხრიდან, თამაშობს მანე და კუთხიდან ჩაწოდება არის საჭირო, არა კვლავ არაბიძე ნახო დასარტყმელ პოზიციაზე თუ გავა. ნადარაია დაარტყა და მცირე მანძილი ცდება. ეს იყო ალბათ ყველა მარჯვენაფთა შეიძლება ჩაწოდება, კიდევ ერთი პასი საჯარიმოში, არავინ არ აგდებს ბურთს. იქ ორი ტან მაღალი ფორვარდი, ესეც გასათვალისწინებელია ალბათ. შეიძლება ჩაწოდება, მაღალი ჩაწოდება თავი და გავიდა გოლი 1-0. ნადარაია მაინც გატანილი გოლის ავტორი 80. განმეორები ჩაწოდება, ნადარაია მარტოდ-მარტოა და მეკარისაგან მარჯვენა დაბალ კუთხეში. მოახერხა მაინც ტორპედომ, როგორც ჩანს ამ შეხვედრის მოგება. იბერიას შემთხვევაში არ ვიცი, ფეხბურთელებმა უფრო მეტი ყურადღება უნდა გამოიჩინონ. ის წითელი ბარათები აშკარა ზედმეტი იყო და მატჩის მიწურულს ერთადერთი გოლი ვნახეთ დღევანდელ შეხვედრაში. ძალიან მნიშვნელოვანი მასპინძელთათვის და ტორპედომ ამ ერთადერთი გოლით.